ჩვენ ღირსების გარეშე არ ჯერდებოდა, რა თქმა უნდა, არავითარი სტატუსი, მხოლოდ ღირსებით. Და ჩვენ ღირსებით მოიპოვეთ კანდიდატის სტატუსი. ღირსებაზე აპელირება ახლა ქართული ოცნების მთავარი მესიჯბოქსია. მართველი უმრავლესობის ლიდერები ირწმუნებიან, რომ ევროპულმა საბჭომ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მხოლოდ მათი სწორი პოლიტიკის გამო მოგვცა. თუმცა იგივე ლიდერები გასულ წელს გვიმტკიცებდნენ, რომ სტატუს მხოლოდ ფორმალური დატვირთვა ჰქონდა და სტატუსის სანაცვლოდ პარტნიორები ჩვენგან მეორე ფრონტის გახსნას მოითხოვდნენ. 14 დეკემბერს ევროპული საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ კი მართველი გუნდის რიტორიკა რადიკალურად შეიცვალა და გადაწყვეტილებაც ისტორიული გახდა. Ახლა ამბობთ, რომ არის ისტორიული გადაწყვეტილება. Ადრე ამბობთ, რომ ეს იქნება მხოლოდ ფორმალობა. Ამ ნაწილში ღირსების გარეშე ფასი არ იქნებოდა. ღირსების გარეშე ამ სტატუსს ფასი არ იქნებოდა. ჩვენ დავიცავით ღირსება და დავიცავით კანდიდატის სტატუსი. ამიტომ შეიძინა კანდიდატის სტატუსმა ძალიან დიდი დატვირთვა. ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება, ეს იმიტომ ევროკავშირმა პოლიტიკური მთავარი პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო, საქართველო იქნება ევროკავშირის მომავალი წევრი. გვახსოვს, რომ კანდიდატის სტატუსთან როცა იყო დადებითი რეკომენდაცია, გვახსოვს, რომ რამდენიმე პოლიტიკოსმა უცხოეთში თქვა, რომ ეს არის საჩუქარი ქართველებისთვის, ეს არის დამსახურების გარეშე მიღებული. ეს ასე არ არის. ჩვენ სრულად დავიმსახურეთ კანდიდატის სტატუსი, ჩვენი წარსული, ჩვენი აწყვეტი და ჩვენი მომავლის მისაღებად. მნიშვნელოვანი ისტორიული გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ამის მნიშვნელობა არის არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთლიანად ევროკავშირისთვის. დღეს კანდიდატის სტატუსს უწოდებთ ისტორიულ გადაწყვეტილებას, მაგრამ ადრე ამბობდით, რომ ეს იქნება მხოლოდ ფორმალობა და მათ შორის შეიძლება რამ ფასი არ ქონდეს. ხო, ეს კანდიდატის სტატუსის მოცემა არ მოახდენდა ზეგავლენას, იმაზე ჩვენ გავხდებოდით თუ არ გავხდებოდით ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. ჩვენ გვეჯერა, მიუხედავად იმისა, რომ იმ ეტაპზე, იმ კონკრეტულ ვითარებაში არ ქონდა კანდიდატის სტატუსი, ჩვენ აუცილებლად მივახცევდით წევრობას. ქართული ოცნების პროპაგანდა თითქმის 2 წლის განმავლობაში მხოლოდ იმაზე მუშაობდა, რომ კანდიდატის სტატუსის მნიშვნელობა გაეუფასურებინა. საზოგადოება კი დაერწმუნებინა იმაში, რომ მსგავს გადაწყვეტილებას არანაირი პოლიტიკური დატვირთვა არ ექნებოდა. ზუსტად ასე. როდესაც შეიძლება გეუბნებიან, რომ უნდა იყოს მონა, უნდა დადგეთ საფეხზე, ეს კატეგორიულად მიუღებელია. განცხადებები მეორე ფრონტთან დაკავშირებით ხო არ შენელებულა? ხო არ გამქრალა ეს განცხადებები? თუ ეს დამოკიდებულება თავისთვის დაიტოვონ, ეს არაფრის მომცემი სტატუსიც მაშინ. თეორიულად რომ დავუშვათ, რომ საქართველოსში დეკემბრის ბოლომდე მიიწყება, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში გარანტირებული გვექნება კანდიდატის სტატუსი. ისინი წარმოვაჩენთ ამ სპექტაკლს, რომელიც აქ დაიდგა და ძალიან აჟდირებულები არიან ქვეყნის მტრები და შიდამტრები და გარემტრებიც, რომ თითქოს რაღაც სასწაული ხდება და სასწაულს კარგავს ქვეყანა. ჩვენ ახლა ისე ნუწარმოვაჩენთ, რომ რაღაცას მათხოვრობ და ვეხოცებით ვინმეს. ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ. ეს კანდიდატის სტატუსი არის სიმბოლური. პრემიერ ღარიბაშვილის პოლიტიკური გემოვნება ერთ წელში რადიკალურად შეეცვალა. ეს განცხადება მან 2022 წელს გააკეთა, მაშინ როცა საქართველო უკრაინასა და მოლდოვას ჩამორჩა და კანდიდატის სტატუსის მიღმა დარჩა. დღეს კი, როცა პარტნიორებმა პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღეს, ოცნებამ ხალხის მონაპოვარი მიისაკუთრა. დიახჩეო მეგობრებო, ჩვენ არ დავდექით საფეხზე და არ დავდექით მუხლის ჩოქებზე. არამედ ჩვენ დავდექით ტკიცეთ და ღირსეულად მოიპოვეთ ეს გამარჯვება. ჩვენ ერთად შეიძლება ითქვას დავამარცხეთ ჩვენი ქვეყნის შიდა თუ გარემტრები, ის მოწინააღმდეგე ძალები, რომლებიც ებზოდნენ ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ასევე თავიდან ავიცილეთ მთავარი განსასწრელი: ომი და უბედურება. ჩვენ შევინარჩუნეთ მშვიდობა. თავარი პროპაგანდა ახლა ასე გრძელდება: ხელისუფლება მღირსებით ცალფეხზე დგომისა და ომის გარეშე შეძლო წარმატების მიღწევა. ივანიშვილის პოლიტიკურ მემკვიდრეებს არც მისი ხსენება დავიწყებიათ. მართველი გუნდის ლიდერები ევროპული მომავლისთვის მადლობას ბიძინა ივანიშვილს უხდიან. ტრადიციებით ევროპაში, ღირსებით ევროპაში არის ის სულისკვეთება, რომლითაც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა განვაგრძოთ სვლა საერთო ევროპული ოჯახისკენ. მადლობას უხდი ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც 2012 წელს მოიტანა დემოკრატიული გარდატეხა, რომლის გარეშეც, რა თქმა უნდა, ეს წარმატება ვერ შედგებოდა. მე მინდა მიულოცო ეს დღე ჩვენი პარტიის დამფუძნებელს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომლის მართლობამაც მოიტანა სწორედ დღევანდელი დღე. გილოცავ, გილოცავ, გილოცავ.
How are you, my dear friend? How are you, my dear friend? Კანდიდატის სტატუსის მიღება ინგლისურად გურამ მაჭარაშვილმა მოგვილოცა. რუსული კანონის ერთ-ერთმა ინიციატორმა, რომლის მთავარი მიზანი ქართული ოცნებისგან ფორმალურად გამოყოფის შემდეგ ანტიევროპული კამპანიის წარმოება და საზოგადოებაში სკეპტიციზმის გაღვივება იყო. ევროპამ დაინახა სიმართლე, დააფასა სიმართლის მთქმელი ადამიანები, დააფასა ღირსების სუვერენიტეტის დამცველი ხელისუფლება და ქართველი ხალხი და მიანიჭა კანდიდატის სტატუსი საქართველოს. ამიტომ ჩვენი ამოცანა ყოველთვის იყო, რომ დაგვეცვა ქართული ღირებულება. ქართულმა ოცნებამ, რომ ხალხის მონაპოვარი მიისაკუთრა, ამას სხვა გარემოებებიც ხატყობს. თავისუფლების მოედანზე გამართულ სახალხო ზეიმზე მართველმა უმრავლესობამ პრეზიდენტი არ მიიწვია. ზურაბიშვილი საკუთარი ინიციატივით მაინც მივიდა ღონისძიებაზე, თუმცა ევროპული მომავლის მხარდაჭერის გამო გასამართლებული პრეზიდენტი სცენაზე არაუშვეს და არც საზოგადოებისთვის მიმართვის შესაძლებლობა მისცეს. ძალიანაც საქართველოსთვის ძალიან ბედნიერი დღე, ასეთი დღეები მეტიც გვინდა. Da, გვექნება მეტიც მომავალში დარწმუნებული ვარ. Თუ მომცემთ საშუალებას კი თუ არა ხალხში ვარ და იგივეა. ასეთია გზა არაფრის მომცემის სტატუსიდან ისტორიულ გადაწყვეტილებამდე. ერთი წლისა და 9 თვის განმავლობაში ქართულმა ოცნებამ გადადგა ყველა ისეთი ნაბიჯი, რაც ევროპულ მომავალს დააზიანებდა. უნდა და რუსული კანონის მიღება წამოიწყო და ბოლომდე მიიყვანა საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურა. თუმცა არაფერმა იმუშავა. ხალხის ბრძოლის დამსახურებით ქვეყანამ ევროკავშირის კანდიდატის ქვეყნის სტატუსი მიიღო. ქართული ოცნება კი ამტკიცებს, რომ ეს მათი ღირსებით გატარებული პოლიტიკის შედეგია.